მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე გახარვარ ცეცელი. ერთხელაც ვერ გადავიღე სრული ვიდეო, ამიტომ დღეს ვაპირებ, რომ გადავიღო სრული ვიდეო. დღეს ჩვენ გავაკეთებთ რაღაცებს, მაგრამ მე არ ვიცი ჩემ არხზე რეები გავაკეთო, ფონებს შევცვლით და ესეთ რაღაცებს. ეხლა მე ვუყურებდი თამაშებს და ეხლა ჩემ არხზე შევალ. ეხლა ჩემი არხი. დავჭიროთ ჩემ არხს. მე მინდა შევცვალო ეს სურათი, მაგრამ მე არ ვიცი სურათის ანუ სურათის შეცვლა როგორც ქვია. სახელში თქვენ სახელში შეტანილი ცვლილებები გამოჩნდება Google-ის სხვა მომხმარებელთანაც. შეიტყვი მეტი არა. მადლობა. აუ, აი ეს ვერ შევცვალე რა არის, კაცო, რა არის? არა, კაი, დახმარება და გამოხმაურება. ეს აქ იყოს. დახმარება და გამოხმაურება. დახმარება და გამოხმაურება. უწეხე შეჯახებაში ეხლა ხელი ეტკინა ერთმანეთს ჭიჭიდაობაში დახმარება და გამოხმაურება მინდა მე, კაცო. ეხლა შევედით დახმარებაში და გამოხმაურებაში. ეს ეხლა მათ პოლიციამ უნდა დაუშავოს. აღწერო თქვენი პრობლემა. მე ვერ ვაყენებ ჩემ პროფილს. დისკომფორტი რომ არ არის, რა თქმა უნდა, დისკომფორტი როგორ მოგვიქნა, მაგრამ 4 დღე რო გარვიდგება თბილისიდან მთელი ღამე რო ვდგებ, დისკომფორტია, რა თქმა უნდა, მოქალაქეებისთვის პირველ რიგში პოლიციელები არიან ცოდვები, რა თქმა უნდა. რას ხედავთ, ვიდეოს ვაკეთებთ, რო არ ხედავთ, მე არ ხედავ, ჩემს პროფილს. მე ვარ მისმინისტრი, ხო? მე გამოიყვანოთ ეხლა ჯანდაცვის მინისტრი ხო არ გამოიყვანა, ხედავ საჭიროებას და მაგიტომ გამოყვანს, რა თქმა უნდა. ხელმძღვანელობა არ მექნება არავინ არ. შედეგი ვერ მოიძებნა და ასე შემდეგ ბლა ბლა ბლა. ყოფილიყო, თუმცა ჩავარდა პარლამენტში. Hello, darkness, my friend. Where I go, I'll leave my hand. What the heck? ვერაფერი ვერ დავაყენე. მიუშვა და დავანგრივა პარლამენტში არ მინდა, არ მჭირდება ჩემი პრობლემა. არ მაქვს მე არანაირი პრობლემა, ამიტომ მხარდაჭერა კარგი არ მინდა. არ არის რა, არ შვება. რატომ არ შვება? ეგ მაინტერესებს ეს დებილი. Hello, darkness, my friend. Where I go, it's a გვარი არ მინდა რა. სასილი, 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 სასილი. მარსილი. What the heck? გენერატორები გამახსოვრებულ საერთოდ შემოიტანეთ, მოგეხმარებით ბირიქით, თუმცა ეს რო ნახეს რომ არ დაუშვეს კიდევ მეორე, არა შეშები და ბოჩკები, იმიტომ რომ ეს მოაქვს უშრიდებ და მოჭიდაობაა და შეშები. სასილი. კორიდორის ღალვა მოუწია დავდო მანქანებით მთავრობის ხდომის Hello, დასრულების შემდეგ darkness, my მინისტრ წევრებს აქციის მონაწილეებმა ხელისუფლების წარმომადგენლები შეძახილებით გააცივეს. ადგილზე მცირე ინციდენტიც მოხდა, ორი სამოქალაქო აქტივისტი დააკავეს ოცნების. Hello, darkness, my friends. Where are you? And it's a რატო არ ყენდება უბრალოდ? ეგ მაინტერესებს მეტი არაფერი. აუ, 17 პროცენტზეა, შევაერთო სასწრაფოდ. არ ვიცი, აზე არა ვარ, ვიდექი ჩემ. Where are you from me? Hey, I am. მე ახლა ამ ვიდეოს ვიღებ და უნდა დავტოვო YouTube-ში, იმიტომ რომ მე მინდა რომ გამოიწერო ჩემი არხი, იმიტომ რომ მე ეხლა დავიწყე ვიდეოების გადაღება და ძალიან მინდა რომ ნახოთ. შეხვიდეთ სესილი. შეხვიდეთ სესილი.. და სმაილებიდან დააჭეროთ ერთ-ერთ რაღაც. და ჩემი არხი რომ მოგეგდოთ, უნდა ჩაწეროთ სესილი. აგე, ჩემი არხის დაგანახებთ. აგე სესილი ხახნელიძე. უნდა ჩაწეროთ სესილი ხახნელიძე. მოდი მე ჩავწერ და ჩემ ვიდეოებს გაყურებინებთ. სესილი ხახნელიძე. ისევ აკრიტიკებს მესამე სექტორს და გეგმავს ტაძრები მიმართოს კონგრესს, სენატს იმის განსამარტივად ნელიძე. მერე დავაჭერთ აი ამ რაღაცა გამომდიდებელს და ეს არის ჩემი ვიდეოები. ეს არის კატა რომ ცეკვავს, ესეთი ზარი მაქვს მე დაყენებული, ესეთი კატა არის და კატას ზემოთ იქნება ბურთი, იქ გამოჩნდება შენც ვინც გირეკავს. ესეთი ლამაზი კატუშა მყავს. ხო. შემდეგი ვიდეო იქნება ეს. შემდეგი ვიდეო არის ეს. საპირისპიროს აკეთებს ეს ენჯინები, რომელიც კარგად გაგებულია და ამ მსგავსი კვლევები. მე არ გამოვიცხავ, რომ თუ კიდევ რაღაც ვიდეოში ვერ მოხერხდება. აი ეს არის ესეთი ვიდეო, რაღაცანაირი. რომ ამერიკული ფულით დაფინანსებული ორგანიზაციები ამერიკის სახელმწიფოს წინააღმდეგ ქმედებენ, მე არ გამოვიცხავ, რომ საჯაროდ ღია წერილით მემართო კონგრესს, ან სენატს, ან ორივეს და პრეზიდენტის ადმინისტრაციას, რომ ესეთი სამწუხარო რეალობაა დღეს საქართველოში. მოდის დაფინანსება, არა და ყავს თავისი ადამიანები ჩამორიგილი, როგორც ხო, და ესეთი რაღაცეები არის იქ. ხო და უნდა ჩაწეროთ სესილი ხახნელიძე რომ ამოგიგდ ჩემი არხი. მე ახალი გამომწერელები მყავს, ახალი არხი მაქვს. ანუ მე მინდა რომ ჩემი პროფილი დავაყენო, მაგრამ ამის გაკეთება არ ვიცი. მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებს არ უკვირთ მსგავსი ტიპის ტონი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რადგან ყველაზე პოპულარული დამატებით არის ყველაზე ძველი, ყველაზე პოპულარული. თავმჯდომარის მხრიდან დღეს ერთი საინტერესო დეტალი გახდა. ყველაზე პოპულარულები ეს არის საიას გაწეული საქმიანობისთვის 5 დღის წინ, 5 დღის წინ, ერთი კვირის წინ. მეილი გასაჯაროა საიას ყველაზე პოპულარული ესენია. კარგი, და დღეს როგორც შეგვკვირდით, უნდა გეჩვენოთ ჩემი გამომწერები. ანუ მე ვინც გამოვიწერე. ეხა არის ესეთი საშიშ რაღაცეებს, ცივი ბილიკი, ახალი შექმნით, Emily Family, ესეთი და მოდი დავიწყოთ აქედან. აქ გვაჩვენებს საშიშ ისტორიებს. ესენი ვიდეოები. საშიშ ისტორიებს გვაჩვენებს აქ რაღაცეებს. საშიშ რაღაცეები რომ არის, ვაიმე რა საშიშია. კაი, დავანებოთ ავი. ხო, ეხლა შევიდეთ, არ ვიცი რა. ამას არის ნიკოლოზ ფჰდ. ეს რეებზეა. ესეც საშიშია. კარგი, მოდით საშიშებს შევესვათ და გადავიდეთ ცივ ბილიკზე. ჩემ პირადად ჩემს წინააღმდეგ ეს არის დაორგანიზებული ცივ ბილიკზე საშიში. ანუ ცივ, აუ რა მაია. და მესამე არის ია, ეს რა არის? რასაც ჩვენ ვაკეთებთ ხომ, რომ მე მონიტორინგს მისი საქმიანობის და ზუსტად ამიტომ თითქოს გვემუქრება. ქართული ფრაზები, რომლებიც ხშირად გვესმის. მან არ იცის სად გაგზავნოს ეს წერილი, მე პირადად მას ამ ინფორმაციას. აბა რა არის? ამ წერილით მინდა შევახსენო ხელისუფლებას, რომ ჩვენ უფრო ადრე დავიწყებთ ამ ქვეყანაში მოღვაწეობა, ვიდრე ნაციონალური მოძრაობა გაჩნდებოდა და კიდევ უფრო მეტხანს ვიკნებით, ვიდრე მოდი აბა ვყუროთ. ეს არის ქია წულუკიანის წერილი, 2012 წლის ივნისში გამოგზავნილი წერილია, არც ერთი ჩვენი დასავლეთი აი ესეთი 20 წელი სკოლაში ვასწავლი და თქვენნაირი კლასი ჯერ არ მყოლია რა. მყოფ ქვეყანას, წერილებს წერდეს და ეუბნებოდა ვინ არიან კაცო ეს თავხედები რა? ანგრევენ თურმე ამ ქვეყანას. ალბათ შემდგომი გაგრძელება იქნება კანდიდატ. ა მოთხოვნით გამიჩენთ. სამთავრობო ორგანიზაციებისათვის. ეს გზა საიდკენაც მიდის გასაგებია, ეს არ არის დასავლეთი, ეს არის ჩრდილოეთი. ივანიშვილის მხრიდან აი ასეთი ტონი სტრატეგიულ პარტნიორთან მიმართებაში, კერძოდ ჩემ შეერთებულ შტატებთან მიმართებაში პირდაპირ აზიანებს საქართველოს ინტერესებს. ქართულ არასამთავრობო სექტორზე ის მუდმივად ახდენდა შეტევას, მაგრამ ეხლა უკვე გაცდა საზღვრებს. ბატონ ბიძინას წარმოდგენა არ აქვს საერთოდ როგორ მუშაობს თავისუფალ სამყაროში. კარგი, მოდი არ გვინდა ესენი და აუ ის რას შედგა მოიყურება დებილი ცხენი. ეს არის ვაიმე ეს არ გვინდა. აი ამაზე 10 საშიში სურათი, რომელზეც ავტომატურმა ბილიკი. ეს არის ანუ ეს არის ეს ნამდვილია. აი ეს არის კუმისის მოჩვენება, რიკი. ვაიმე ეს არ მინდა. არასამთავრობო ორგანიზაციებზე რებია კაცო, ეს ლურჯი ვეშა. თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი აი აგერ არის ხუთი ყველაზე მისტიური ვიდეო. როგორც თავად ამბობს, გააგზავნეს ტიტანიკი. საუბარი იქნება.